გამარჯვებას მეგობრებო, არხის გამომწერება და იარაღის მოყვარულებო. კაი ხალხო. შემოდგომა მოგვივიდა აი. სავსეა ვაშლით აქაურობა. მოკლედ, თურქული იარაღი განვიხილოთ. ქვია დერია TM 22 A18. აი ეგეთი რაღაცაა და არიან იარაღის მოყვარულები, არიან დიდი კალიბრის მოყვარულები, არიან პატარა კალიბრის, მცირე კალიბრის მოყვარულები. მე მაგალითად მცირე კალიბრის იარაღი მიყვარს. ეს არის 22 LR-ი, ვაზნა, აი ესეთია, ვიც არ იცის რა, რომ ფიზიკურად ნახოთ, აი ესეთი პატარა ვაზნები მიდის. მაგრამ არ იფიქროთ, რომ ახლა პატარა ვაზნაა, ვერაგი არ არის, რბილი თავი აქვს, სულ ტყვია რა. მოხვედრის დროს დეფორმაციას განიცდის და საკმაოდ ძლიერ დაზიანებას აყენებს, რასაც ხვდება. ხორეტა არ აქვს ისეთი, იმიტომ რომ რკინასთან ეგეთ რაღაცას რომ მიეჭყლიტება რა. თუმცა არის ამისი ვარიანტები, გარსი აქვს. აი ესეთი ამნაირი, იმისი რა ქვია, ლატუნის, თითბერის უფრო სწორედ რა და დუმდუმია ზემოდან გახოტილი, ანუ ვაზნები.